ყოველდღიურად თავს გადაღლილად გრძნობ? თუ მუშაობა და პირადი ცხოვრება ერთ დიდ ქაოსად გექცა, მაშინ ეს ტექნიკა შენთვისაა. შეისვენე, მაგრამ სწორად. შესვენებაზე Facebook-ის ან Instagram-ის სქროლვა შესვენება არ არის. გამოიყენე 5 წუთიანი გაცნობიერებული შესვენება. დახუჭე თვალები, ღრმად ჩაისუნთქე და ამოისუნთქე. მოусმინე სხეულს და დააკვირდი როგორ სუნთქავ. ეს ტვინს გადატვირთავს და გააუმჯობესებს შენს ფოკუსირების უნარს. გახადე ნებისმიერი საქმე გაცნობიერებული. რასაც არ უნდა აკეთებდე, იყავი აქ და ახლა. ჭამის დროს ნუ ფიქრობ საქმეზე და მუშაობისას ნუ გადაერთვები სოცქსელებზე. ეს დაგეხმარება მეტი დრო გამონახო დასვენებისთვის. დაამთავრე დღე გონივრულად. დღის ბოლოს, მუშაობის შემდეგ გამორთე გონება და ჩამოწერე სამი რამ, რისთვისაც მადლიერი ხარ იმ კონკრეტულ დღეს. ასევე დაწერე, რა გააკეთე კარგად და რისი გაკეთება შეგეძლო უკეთ და დაძინებამდე მინიმუმ 1 საათი მოშორდი ეკრანს. და შენ რომელი ტექნიკა გიცდია? დაწერე კომენტარებში. ბალანსი ნამდვილად მუშაობს. ხოლო თუ გჭირდება ინდივიდუალური დახმარება, რომ დაიკლო წონაში ჯანსაღად, იმისათვის რომ გავიგოთ, შევძლებ თუ არა შენს დახმარებას, დიაგნოსტიკური კონსულტაციისთვის მომწერე Instagram-ის პირადში სიტყვა გასაუბრება.